საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. Salut, შეიძლება ხართ ქვენს ტელეკუთებში ყოველდღიური გადაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. Რუსეთში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე როგორ ციქნა კომენტარი გააკეთა პრემიერ-მინისტრმა ვლადიმერ პუტინმა. Პირველ რიგში უნდა აღიკვეთოს ექსტრემიზმი, რომელი მხრიდანაც არ უნდა გამომდინარეობდეს. Არ შეიძლება ერთი საღებავით შევღებოთ კავკასიელები ან სხვა ეროვნების წარმომადგენლები. Აუცილებელია მკაცრად აღიკვეთოს ნებისმიერი უკიდურესი გამოვლინება. Ექსტრემიზმი აუცილებლად უნდა აღიკვეთოს და რადგან ექსტრემისტების მთავარი ბუდე მოსკოვია, საჩქაროდ უნდა დაიბომბოს დედაქალაქი ბატონო ვლადიმერ. Რა თქმა უნდა, რუსეთის მოქალაქეების დაცვის მიზნით. Ასე გაგრძელება უკვე აღარ შეიძლება. Თუ არ დაიბომბა მოსკოვი, ისე არ დაცხრებიან ეს ნაძირლები და სულ ბუნტები იქნება. Ხომ გახსოვთ? ჩეჩნეთის სანამ მიწასთან არ გაასწორეთ, არ დაშოშმინდნენ. საქართველოს ხომ გახსოვთ? თქვენი მოქალაქეთა უფლებები რომ დაარღვია, ხო და? Ალბათ თქვენი იმედი მაქვს სამხედრო დახმარება ჩვენზე იყოს, მთელი 2 წალი ახლად გადაღებელი ვერტფრენი ყავს, წყალს ასხავენ დიდი რაოდენობით და ხარისხიან. Ხშირად და სამართლიანად ვაკრიტიკებთ სამართალდამცველ ორგანოებს, მაგრამ არც აქ უნდა შევღებოთ ყველა ერთიანი შავი საღებავით. Უნდა გავიგოთ, რომ ეს ხალხი მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს ქვეყანაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენს ლიბერალურ ინტელიგენციას მოუწევს წვერის გაპარსვა, ჩაფხუტის დაფარება და მოედანზე რადიკალებთან საბრძოლელად გასვლა. Ხო, ლიბერალების დამხმარე ბატალიონსაც გამოგიგზავნით ექსტრემისტებთან საბრძოლველად. ნოდარ ლადარიას მეთაურობით თავისთავად ცხადი. Წვერს აქ გაუპარსავთ, თქვენ აღარ შეგაწუხებთ. Ვერ ვიტყვი რომ ეს რა მეომარი ლიბერალები ყავს მეთქი, მაგრამ ენა აქვთ ისეთი ზურგსი ფხანე. კი. Მაგრამ ვლადიმერ პუტინზე უფრო საინტერესო იყო თამარ მუსუბიძის კომენტარი რუსთავი 2-ის ეთერში. Რუსეთის პრეზიდენტის და პრემიერის საპირისპიროდ სულ სხვა გვარი აზრი აქვთ რუსეთის ადამიანთა უფლებების დამცველებს და ექსპერტებს. ისინი აცხადებდნენ, რომ გუშინდელი არეულობებით დაიწყო რუსეთის დაშლის პროცესი. აჰა, იშლება? ხო, მაშინ დაველოდები, ჩამოიშალოს და მერე გავაგრძელებ გადაცემას. ჩამოიშალა როგორც იქნა, აღარ არსებობს. Ara. A, შემეშალა. Მომიტევეთ ეს ხმა, იმიტომ იყო რომ მეზობელს დაუნგრიეს უკანონო მიშენება, მაგრამ მინდა დაგაიმედოთ რომ რუსეთი აუცილებლად ჩამოიშლება. Ახლა თუ არა, შემდეგ გამოშვებაში აუცილებლად ჩამოიშლება. Და თუ ამასაც გადაურჩა, პოსკრიპტუმს ვეღარ გადაურჩება. Იმის მიუხედავად რომ სოფლიო ბაზარზე შაქრის ფასი კატასტროფულად იზრდება და ხალხი პანიკაშია, სასწაული და დაუჯერებელი ამბავი ხდება ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში. ტომარა შაქრის ფასი სტაბილურად 91 ლარში ადგენს და არიმატებს. Რა ხდება ჩვენს ბაზარზე? გნებავთ შაქრის მხრივ, გნებავთ თქვილის მხრივ, აქ ჩვენთან როგორ არის ფასები და დინამიკა და პროგნოზები? პროგნოზების გაკეთება ჯერჯერობით კვლავ უჭირთ, მაგრამ საქმე ის ყველაზე უცნაური ის არის, რომ მიუხედავად ტენდენცია აღმავალია ბირჟებზე, ჩვენთან ოქტომბრის შემდეგ ფასები არის გაყინული და საბითუმო ფასი შეადგენს დაახლოებით 91 ლარს. შაქარზე რა? შაქარზე, დიახ, და ძალიან გასაოცარია მართლაც, რატომ არ იცვლება ფასები. Მე ვფიქრობ, რომ ბევრი მომწოდებლები არიან ბაზარზე და შესაბამისად კონკურენცია მაღალია. აი ეს არის შაქრის ნატეხი. ერთი შეხედვით არაფერი, მაგრამ მეორე შეხედვით არსებობისთვის მნიშვნელოვანი ნივთიერება, რომლის ფასი არ იცვლება. ყველასათვის ხელმისაწვდომი და ერთადერთი ნუგეშია. ამ ბოლო დროს კი ციციბურის შემცვლელადაც კი მოიაზრება. ხო, დიახ, ის ყველასათვის ხელმისაწვდომია და შაქრის ფასმატებას ჩვენი ხელისუფლება კატეგორიულად გამორიცხავს. სხვათაშორის საქართველოს მოსახლეობას არც კი აქვს შაქრის მოთხოვნილება, რადგან დღევანდელი ყოფის გამოისობით ყველა ადამიანს შაქარი აქვს და ტკბილად ცხოვრობს. ერთწუთით ტელევიზიის ხელმძღვანელობას მინავთხოვ, რომ საახალწლო ღერღილის ნაცვლად შაქარი მომცეს ავანსად. ბიზნეს კურიერში შევიტყვეთ, რომ 2004 წელთან შედარებით საარსებო მინიმუმი 58 ლარით გაიზარდა. რა მოგველი ახალი წლისთვის.
Sarsebo minimum a bolo ertveshi kidev 4 lari, anu 2.5% moimata 159 lari da 50 tetri tveshi. Tavis gasatanat bolo 6 tslis maksimumia. Rogor fasebs unda belodot akhali tslistvis. Magali rcheba umushevrobats kark samsakhos Oxfordis diplomitats ver nakhuloben da sanatsot sakutar biznes itsqeben puls ki utsvol jgupelebs tkhoven. Ძველი და კარგად გაწოთილი ამბავია, რომ სარცეო მინიმუმი საგრძნობლად გაიზარდა, მაგრამ საინტერესოა თვითონ ამბის აკაკის სეული ინტერპრეტაცია. მხიარული მუსიკის თანხლებით გვიყვება გულის გასახეთკ ამბებს. Sarsebo minimum a bolo ertveshi kidev 4 lari, anu 2.5% moimata 159 lari da 50 tetri tveshi. Tavis gasatanat bolo 6 tslis maksimumia. Rogor fasebs unda belodot akhali tslistvis. Magali rcheba umushevrobats kark samsakhos Oxfordis diplomitats ver nakhuloben da sanatsot sakutar biznes itsqeben puls ki utsvol jgupelebs tkhoven. Sarsebo minimumi 2004 წლიდან მოყოლებული 55% გაძვირდა და მომავალში უფრო მაღალ ფასებს უნდა ველოდოთ. ტოლმირთა და განსახლების სამინისტრო ასობით დევნილ საცხოვრებელი სახლებიდან გამოსახლებას გეგმავს. ახლა კი ისტორიის ამბები. 1945 წლის 6 სექტემბერს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჰიროსიმაში და ნაგასაკიში პირველი ატომური ბომბები ჩამოყარა და 10,000-ობით მშვიდობიანი ადამიანი გაანადგურა. 1936, 1939 წლებში წითელი ტერორის შედეგად საქართველოში დახვრიტეს და გადაასახლეს პროგრესულად მოაზროვნე ინტელიგენცია, მწერლები, პოეტები, კომპოზიტორები და სხვა. ახლა კი საბავშვო ამბები. სამწუხაროდ თოვლის ბაბუა ავარიაში მოყვა და დაიღუპა. ის ძალიან დააკლდება ჩვენს გულებს. ეძვიფასო ბავშვებო, მარხილი, რომელშიც თოვლის ბაბუა იჯდა, დაიწვა და შესაბამისად ყველა საჩუქარი განადგურდა. Sportis ambebi. Sportis muqvarultapis. Dges arts ertis sportis sakheobashi arts ertis matchi ar gamatula. Ase rom satkmeli tsaraperia. Kargat zaldebodit. Nakle borotebas gisurvet. Me mgoni kargi gamovida. Negativuri siakhlebi majoruli notebis tankhlebi. ამიტომაც მე ურჩევ ტოლვილთა და განსახლების მინისტრ კობა ლენგს სწორედ ეს მეთოდი გამოიყენოს დევნილთა შემდეგი ჯგუფის გამოსახლებისას. მიიყვანოს River Dance-ის მოცეკვავეთა გუნდი, სახალხო მგოსნები, ლიბერალ დემოკრატები და ასე სულ ტაშ ფანდურით გამოასახლოს ეს ხალხი და გაუშვას იქ, სადაც მარტო თვითონ იცის. ქუთაისელი სტუდენტები, აი ვინდგანან ადამიანთა უფლებების მსოფლიო სადარაჯოზე. Დიახ, ჩვენი სტუდენტობა არავის მისცემს ადამიანის უფლებების შელაფის უფლებას. რუსეთში კავკასიელთა წინააღმდეგ დაწყებული კამპანიის საწინააღმდეგო აქცია გაიმართა დღეს ქუთაისში აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტთა ინიციატივით. ახალგაზრდები კავკასიელთა დევნას აპროტესტებენ. არაძალადობას ამ შინაარსის ლოზუნგებით სტუდენტები უმაღლესი სასწავლებლის ეზოში შეიკრიბნენ. ახალგაზრდები საერთაშორისო საზოგადოებისგან შოვინიზმის დაგმობას მოითხოვენ. ყველა ქართველისთვის აღმაშფოთებელია რუსეთის ფედერები, მისი ჩადენის აქციელების შევიწროება კავკასიელების და ამას უერთდება მთელი სტუდენტობა აგორებული ტალღა სხვა უნივერსიტეტში, სხვა უნივერსიტეტში აგორებული ტალღა შევერთა ჩვენ უნივერსიტეტის და მესამრები ამ აქციას. აი, ჩვენი აქტიური სტუდენტობა, ჩვენი მებრძოლი სტუდენტობა. დიახ, ჩვენ სტუდენტებს დიდი მოთმინების უნარი აქვთ. შეიძლება საკუთარი ტელევიზიების უზურპაცია, სამუშაო ადგილების არქონა, საკუთარი პოლიციის ძალადობა, სწავლის გაძვირება და სხვა ასეთი წვრილმანი პრობლემა მოითმინონ, მაგრამ თუ ვიღაცა ვერაგმა რუსმა შოვინისტმა, რომელიმე დაღესტნელ ახალგაზრდას მეტროსთან პანგურია მოარტყა, მაშინ ჩვენი ქართველი სტუდენტი სრულიად შმაგი და მოუწმენელი ხდება. კიდე უფრო დიდი სიშმაგე ქართველ სტუდენტს მაშინ ეწევა ხოლმე, როდესაც წამიერად მაინც დაუშვებს, რომ ის დაღესტნელი ყმაწვილი შეიძლება იმ შეურაცხყოფის მიყენების დროს გოგოსთან ერთადაც კი იყო. დიახ, ასეთ მრუმე ფიქრებში ჩაფლული ქართველი სტუდენტი მარსელიეზას სიმღერით პირდაპირ ბალიკადებისკენ გარბის და მთელ მსოფლიოში ძმობას, ერთობას და თანასწორობას ითხოვს. თან იმაშიც დარწმუნებულია, რომ მისი ეს პროტესტი მისივე ნაციონალური ტელევიზიების მხრიდანაც კარგად იქნება გაშუქებული. რადგან თავის მხრივ ეგ ჩვენი ტელევიზიებიც მხოლოდ მაშინ იღებენ ბარიკადებზე შემდგარ მომიტინგე ხალხს, როდესაც ისინი რუსეთში ადამიანის უფლებების შელახვას აპროტესტებენ და არა საკუთარ ქალაქში წიწიბურაზე გაზრდილ ფას. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დროა. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. Super акция სახელმწიფოსგან. Шакрис фаси არ გაზრდილა. Შეიძინეთ шакари სპეციალურ ფასად 95 ლარად.
გახდი ღარიბი და მყისვე ჩაერთე ინსულინის სახელმწიფო პროგრამაში. შეხვდი ახალწელს ერთი ტომარა შაქრით და ოპორტუნიზმით. გახსოვდეთ, რომ ერთი კილოგრამი შაქარი პორტუგალიაში უფრო ძვირიღირს, ვიდრე შენს ქვეყანაში. შაქრის მყარი ფასი. ასეთ კბილად დაგვიბერდით. ყურადღება, ყურადღება. უსამართლობის მტერმა ქართულმა სტუდენტებმა შექმნეს ახალი იატაკქვეშა მებრძოლი გაერთიანება სახელწოდებით ქუთაისის საჩკი ორი. Studentები ებრძვიან დონეცკში შახტიორს, ამერიკაში სეგრეგაციას, კუბაში კომუნიზმს, მუსიკაში პლუს ფონოგრამაზე სიმღერას, მექსიკაში კურდღლებს და ხაშურში სატრანსპორტო კვანძებს. ქართველი სტუდენტები, ძმობა, ერთობა, მაყუთი. Ბელორუსიაში საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარეობს. Ბოლო ინფორმაციით, ამ ქვეყანაში საპრეზიდენტო არჩევნებში ყველაზე დიდი გამარჯვების შანსი ერთდროს ჩვენი დემოკრატიული მთავრობის მიერ უშვერი სიტყვებით ნაგინებ და ნალანც ლუკაშენკოს აქვს. დიახ, იყო დრო, როდესაც ამ ახოვან კაცს ჩვენი მედია და მთავრობა დიქტატორს ეძახდა. Მაგრამ მას შემდეგ, რაც ალექსანდრეს ქართულმა ჩინოვნიკებმა თვალებში ჩახედეს, იუცბად ლიბერალად და კეთილ ჭაბუკად გადაიქცა. Bolo 20 წლის განმავლობაში ხელისუფლება ყველაზე მეტ დათმობაზე წავიდა და ოპოზიციას ყველაზე აქტიური წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარების საშუალება მისცა. Აქედან გამომდინარე წლევანდელი არჩევნები და პროცესი, რომელიც დღესაც მიმდინარეობს, უკვე შეაფასეს როგორც ყველაზე ლიბერალური არჩევნები ბელორუსის თანამედროვე ისტორიაში. Lukashenko განსხვავებული ადამიანია. Ის ახერხებს მარტივად ტრანსფორმაციას, ახალ რეალობასთან მორგებას და ახალ პოლიტიკურ სიტუაციაში ლავირებას. Როდესაც ადამიანები ათეულობით წლების განმავლობაში ხელისუფლებაში არიან, გვევადება კითხვა, როგორ ახერხებენ ისინი ამას და როგორია ეს ფენომენი. დიახ, აი ასე ხანგრძლივი ვადით ხელისუფლების შენარჩუნება დიდ სულიერნების ყოფას ითხოვს. Თან განსაკუთრებით ისეთი სულით ლიბერალი და დემოკრატი ადამიანისთვის, როგორიც ალექსანდრე ლუკაშენკო. Თან ახლა ისეთ ასაკში შედის, რომ ნელ-ნელა ხელისუფლებაში დარჩენა კიდევ უფრო გაუჭირდება, მაგრამ ეგ არაფერი. Აბა ჩვენ დანარჩენი მეგობრები რისთვის ვყავართ, რომ ასეთ დროს გვერდში არ დაუდგეთ? Თან ეს გვერდში დგომა საშუალებას მოგცემს, რომ უფრო და უფრო ხშირად გავუშვათ ჩვენს მედიაში ლუკაშენკოს ხელისუფლების შენარჩუნებით კმაყოფილი ბელორუსი ლიბერალი ექსპერტების კომენტარები, რაც თავის მხრივ სადღაც ერთი ათეული წლის მერე ჩვენს ოდნავ უფრო შეჭაღარებულ დამოუკიდებელ ექსპერტებს მისცემს იმის მორალურ უფლებას, რომ ჩვენი მაღალის მიერ კიდევ ერთი საპრეზიდენტო თუ საპრემიერ-მინისტრო არჩევნების მოგების შემდეგ სააკაშვილის ფენომენზე შთაგონებულებმა ილაპარაკონ. Julian Assange, ფარული დიპლომატიის მტერმა კაცმა მაინც გაიტანა თავისი და თავისუფლებასაც ეღირსა. Julian Assange-ი თავისი გაიტანა ლონდონის მაგისტრალურმა სასამართლომ WikiLeaks-ის დამფუძნებელი, რომლის ექსტრადირებასაც შვედეთი გაუპატიურების ბრალდებით ცდილობს 250,000 გირვანქა სტერლინგის სანაცვლოდ გაათავისუფლეს, თუმცა მოსამართლე მას მკაცრი პირობები წაუყენა. გათავისუფლების სანაცვლოდ სკანდალური საიტის დამფუძნებელმა პასუხისგებლობა პასპორტის ჩაბარებაზე აიღო, ასევე კომენდანტის საათის დაცვაზე. Assange-ი გადამცემი უნდა ატაროს, რომელიც მის გადაადგილებას გააკონტროლებს. კი არის თავისუფალი, მაგრამ რა დგინდა? მაინც დაუტანჯია და უწამებიათ ეგ ბეტკრული კაცი. მაგრამ მე ამოვლენების ყურება მაინც სიხარული და შვება მომგვარა. და იცით რატომ? იმიტომ რომ დაურწმუნდი, ასანჟისტვის გამოტანილი სარჯელი ქართულ ჟურნალისტებს არასოდეს დაემუქრება. იმიტომ რომ ჩემმა ხელისუფლება ადრევე იზრუნა ამაზე. აბა თქვენს დაფიქდით. დიპლომატია ჩვენ ერთადერთ სახელმწიფოსთან გვაქვს. მაგ ქვეყანას ჩვენ ღიად და ფარულადაც სულ სიყვარულს ვეფიცებით და მზადვართ ნებისმიერ წუთას დავნებდეთ. ჩვენ მეზობლად დიდ ბირთვული იარაღის მქონე ქვეყნებს ყოველგვარი დიპლომატიის გარეშე და სრულიად დაუფარავად პირდაპირ დედის სულს ვაგინებთ. ხო და აბა რანაირად დაგვიგროვდება ხა საიდუმლო დიპლომატიური ჩანაწერები? დიახ, არც დაგვიგროვდება და ვერც ვერანაირი ქართველი ასანჟი გამოჩნდება და ვერ გაავრცელებს მაგ ფარულ ჩანაწერებს. აღარც თვითონ გაუბედურდება და ჩემი მთავრობაც მრავალი წლის განმავლობაში გააგრძელებს ღია და გამჭვირვალე საგარეო პოლიტიკის, ესე იგი, გატარებას ჩვენს სამეზობლოში. ეროვნული საბჭო ქართული ღირებულებების სადარაჯოზე დგას. გუშინამ პოლიტიკურმა ორგანიზაციამ სვაროვსკის ძვირფასეთულებით მოვაჭრე მაღაზიის აბრაზე ლათინურთან ერთად ქართული წარწერის გაკეთება მოითხოვა. ეროვნული საბჭო სვაროვსკის ქართულ წარმომადგენლობას სასამართლოში უჩივი. საბჭოში შემავალი პარტიები სვაროვსკისაგან მოითხოვენ ოფისზე ლათინურთან ერთად ქართული წარწერაც განათავსოს. მათი განცხადებით უცხოური კომპანიების მიერ მხოლოდ მათ ენაზე წარწერის განთავსება ქართული ენის შეურაცხყოფაა და ეს საქართველოში მოღვაწე ყველა კომპანიამ უნდა გაითვალისწინოს. მართალია ეს პოლიტიკური ორგანიზაცია? როდემდე უნდა გაგრძელდეს ქართული ერის ასეთი შეურაცხყოფა და აბუჩათაგდება? იქნებ მე ამ ქვეყნის შეულებრივი მოქალაქე მომემართების საღამოს სახლისკენ,
mama si scad nacini puri da șacari, ucui igliași, ma cum am ochirili, ma gram. Ragața, ormoții, ormoții, dati teatre, mai înce momčada. Sadața, ucui am Swarovski's magazia sats unda ceaua. Da, homunam conde, sașoale barom. Savikit, ho cartul, te sarcera. Șevidia magazia și gavuț odoam gamkidos, șevi, ormoții, dati teatre, ani dat hovorom, erti kilo, Swarovski's tulebi amizonos. Rom șems, șuili, șuili, psau. Moice, tu mțai hameraz bodau. Ormoții, dati teatre, Swarovski's magazia și vei raper șevidzen. Cuaba mașii răvkna. A, mă uvi picre. Im bedkru politikur organizacijas chiar unda Davud Gwerci, romelic gamavjobis shemtkhovashi Swarovski's magaziaze kartuli tsarzelis gaketebas pirdeba. Aramed im politikur subjekts, romelis gamavjobis shemdeg iseti finansuri ketildgheoba mekneba, rom titon Swarovski's magazis, esegi shezenats ki shemezleba. Dia hasia, chemo batono zviat. Amieridan saautoro uplebebi datsuli ikneba. Ყოველ შემთხვევაში ამ თემაზე საუბარი დაიწყო კულტურის სამინისტრომ. Კულტურის სამინისტროში დღეს საკუთრების უფლებების დაცვის საკითხებს განიხილავდნენ. პრეზიდენტის განკარგულებით შექმნილი კომისიის წევრები ცნობილ ხელოვანებსა და კულტურის სფეროში მოღვაწე ადამიანებს შეხვდნენ. მინისტრი ნიკა რურუა და ირაკლი ღვალაძე სტუმრებს ამ სფეროში არსებულ საკანონმდებლო სიახლეებს, მათ უფლებებსა და გარანტიებს ასწავლდნენ. საკუთრება იყიდება დაუსჯელად. ეს არ შეიძლება ესე გაგრძელდეს, ამაზე არის თანხმობა საქართველოს მთავრობაში, ამიტომაც შეიქმნა ეს კომისია, რომელიც ბუნებრივია საზოგადოება საქმის კურსში ამყოფებს საკუთარი შემოქმედების საკუთარი მოქმედების თაობაზე. იმედი მაქვს, რომ ეს პრობლემა და უფრო დიდი პრობლემები მოგვარებულა საქართველოში. ეს პრობლემაც მოგვარდება და ყველა ავტორი, ისევე როგორც მთლიანად ქვეყანა, დარჩება აი ამ ქმედებების შემდეგ ბევრად უფრო კმაყოფილი. მოიცა, რა საავტორო და რა ინტელექტუალური უფლებები უნდა დაიცვათ? იცით რა მოყვება ამ ყველაფერს? ჰა? Rada gentelis samtavro strukturebis da shemdeg sakartvelos mosakhleobis 57% dakaveba an dajarimeba. Radgan rom moageben khomne, pirzna amboben, sakartvelo nomer pirveli reformatoria, Batumi qolaze lamazia, korrupsia ar aris da ase shemdeg. Itsit misi intelektualuri shrobis nakopia es qoveliwe? O. Khoda tu kanoni zalashi shevida, kveqanashi darcheba kholod ori adamiani, Saakashvili da Natelashvili. Radgan kholod amati intelektualuri nashrobebi ganskhovdeba ertmanetisgan. Me Mera gauna ukna. Unda daukhuro gadatsema da tsavide saxshi. Daujde amat kmaqopaze da gavksude. Aramzda arams, arve tankhmebi miam kanons. Da mouzodeb qolas, gamodit da isa da erta daudget am kanonis ina amdeg. Erta davitsvat isedats chota uplebebi. Moits moitsa, ekhla gamaksenda isa. Galaktion Tabidzes rom aks sachivleli prezidentistvis neta rakna. Gaksot albat kho Tabidzes rom leksimopara atmis rto da Ana Kaladadzes rom daabrala. Didi adamianebit stebia kholme. Ki? Shinagan sakmeta saministrodan kidev ertma saintereso initsiativam gamozhona. Da tu kanondeblobashi bolo periodshi gatarebuli tsulilebebis intensiobas gavitualisinebt, ar aris gamoritskhuli rom sakanondeblo organom am initsiativis kanonat gardasakhva moakhdinos. ხელისუფლება ახალი ჯარიმების დაწესების საკითხს განიხილავს. პროექტი ჯერ არ არსებობს, თუმცა კოლუარული ინფორმაციით ახალი წლიდან საჭესთან მოწევა და ჭამა აიგრძალება. ჯარიმების ინიციატორი შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალოვანი უწყება განსაზღვრავს ჯარიმების ოდენობასაც. ვიშ რა საინტერესო აზრია? აღფრთოვანებული ვარ ჩემი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელთა კრეატიულობით. აბა რა? მართალია საჭის მართვის დროს როგორ შეიძლება ჭამა? Мацгари мцголи უკვე გაზარმაცებულია და მისი რეაქცია შენელებულია. ეს კიდევ მრავალი კატასტროფის მიზეზი შეიძლება გახდეს. ო, სიგარეტის მოწევა ხომ საერთოდ საშინელება. Სიგარეტის კვანთან ერთად ადამიანი ღრმა ფიქრებში შეიძლება გადაეშვას და ამ დროს ესე იგი საშინელი ინციდენტი შეემთხვეს. Ხო, ასე რომ 400 ლარიანი ჯარიმა ამ სამართალ დარგვებისთვის საკმაოდ ნორმალურია. აი შინაგან საქმეთა სამინისტრომ თუ ამ კანონპროექტს პარლამენტში წარადგენს, დეპუტატებმა უცილობლად ხარი უნდა დაუჭო, უცილობლად. თუმცა მარტო ეს არ არის ყველაფერი, რაც შეიძლება ავარიების გამოწვევის მიზეზი გახდეს. მე ახლა ვიწყებ ხელმოწერების შეგროვებას პარლამენტში კანონპროექტის წარსადგენად. თორემ გაუსაძლისია უკვე დადიან ეს მძღოლები და საჭის მართვის პარალელურად ზოგი ჭადრაკს თამაშობს და ზოგი სალამურზე უკრავს. საბოლოო ჯამში მოქალაქეებო, ჩემო თევზებო, ჩემო პირში წყალჩაგუბებულებო, ჩემო მაზოხისტებო, თქვენი უკმაყოფილება არ დამანახოთ, თორემ გუშინ ეკონომიკაში ბზარები შევნიშნე და ფრთილად ვიყოთ, არ ჩამოგვექცეს თავზე.
Ახლა აბების ეთერში პოლიტიკოსთა იუმორის შეფასების დროც დადგა. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეათე ადგილი. რეალურად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საგადასახადო კულტურა ქვეყანაში ჩამოყალიბდა. იმიტომ რომ ის რომ შემოწმებულებისგან მხოლოდ 10% ჯარიმდება. მეცხრე ადგილი. სად ვისწავლოთ და რა, რომ გარანტირებულად დავსაქმდეთ მოთხოვნა. მერვე ადგილი. ანუ ამბობთ არ არის რომ რომელიმე საგადასახადო ორგანო იყოს ჩასაფრებულ პოზიციაში ჩვენი ამოცანა არის რომ ისე ვთქვათ საგადასახადო ორგანო განიხილებოდეს პარტნიორი ბიზნესისათვის რომ საგადასახადო ორგანო პატიოსან ბიზნესმენს შეუქმნას დამატებითი мотиваცია იმისთვის რომ მან ბიზნესი აწარმოოს საგადასახადის გადამხდელსა და საგადასახადო შესაძლებელი მეშვიდე ადგილი ლამაზი, კომფორტული შენობა და მე მგონი ყველა გამულელი, ვინც არ უნდა გაიაროს, აქ თვალი დარჩებათ. მეექვსე ადგილი. ლუკაშენკო განსხვავებული ადამიანია, ის ახერხებს მარტივად ტრანსფორმაციას, ახალ რეალობასთან მორგებას და ახალ პოლიტიკურ სიტუაციაში ლავირებას. როდესაც ადამიანები ათეულობით წლების განმავლობაში ხელისუფლებაში არიან, გვევადება კითხვა, როგორ ახერხებენ ისინი ამას და როგორ ეცნობიერებენ. მეხუთე ადგილი. თავისუფალ დემოკრატებში დავინახე ის პოტენციალი, რომელიც ამ სრულებებისკენ არის მიზანმიმართულად მიმართული და ამ გუნდთან ერთად მე ჩავთვალე, რომ შეიძლება ბრძოლა იმისათვის, რომ საქართველოს ქონდეს უკეთესი და ღირსეული მომავალი. მეოთხე ადგილი. პოლიციაში საკმაო პროგრესი შეინიშნება მოპრობის გამოჯობესებასთან დაკავშირებით დროებით მოხდენილ ზოლაპოლიციაში. მესამე ადგილი. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს დავების განხილვის საბჭო აგრძელებს მეწარმეთა საჩივრებზე მსჯელობას. უშინ განხილული 22 სადაო საკითხიდან რამდენიმე საბჭო ბიზნესმენების სასარგებლოდ გადაწყვეტა. მაგალითად, ერთ-ერთი იმპორტიორს შეუმსუბუქდა საგადასახადო ტვირთი საბჭომ ჩათვალა, რომ საგადასახადო ორგანო ზედმეტად მკაცრად მიუდგა გადამხდელს. დავების განხილვის საბჭოს გადაწყვეტილებები და საჯარო დავები არიან მეორე ადგილი. პრეზიდენტის ღია კრიტიკის შემდეგ შემოსავლების სამსახური გეგმავს, რომ სამართლიან სტრუქტურად გადაიქცეს. პირველი ადგილი. სახელმწიფო უწყებები მუშაობენ, ქვეყნიან ქვეყნის სამსახურში და ჩინოვნიკები მუშაობენ ძალიან ბევრს, მათ ჭირდებათ განტვირთვა და ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.